აი ეს დადიხარ ავტობაზრობაზე, მანქანიდან მანქანებს ათვალიერებ და ჰოპ, BYD Song Plus-ი 2025 წლიანი. გარედან ეხლა აი ესე გამოიყურება ეს მანქანა. ზუსტად ეს ფერია, ესეთიანი, მაგრამ საინტერესო რაღაცები აქვს, როგორც ყველა ჩინურ ავტომობილს, ამასაც შიგნით. უბრალოდ, ჯერ მარტო დაქოქვის ხმა და ნუ გათიშვის ხმა. ან მოусმინოთ. ანუ იმედია ისმოდა, კაი, დავქოქავ თავიდან. აჰა, კაი. ყველა მანქანაში შემაწუხებელია თუ შემთხვევით დაგჭა ციმციმა ჩართული და აი ამასაც კი რა სასიამოვნო ხმა აქვს. ეგრეთ წოდებული პავოროტნიკი. თან მაგარი გადაობა ის არის, რომ მარცხენა მხარეს სხვა ხმა აქვს. ეხა მარჯვენა ხმა. ანუ უკუღმა აქვს რა, იგივეა, მაგრამ სხვადასხვანაირად ისმის. ასევე ავარიულებსაც სხვა ხმა აქვს. ისმის ხო? ერთობა ხალხი, ერთობა.